გთავაზობთ პასტორ ჯონ მაკარტურის ქადაგებების ციკლს ესაია წინასწარმეტყველის წიგნის 53 თავზე. ეს ციკლი მოიცავს 10 ქადაგებას და დღეს განვიხილავთ რიგით მესამეს, რომელიც ჩატარდა 2012 წლის 15 აპრილს Grace to You Church-ში. განხილულ იქნება 53 თავის მუხლები პირველიდან მესამეს ჩათვლით. ჯონ მაკარტურმა ამ ქადაგებას დაარქვა იეჰოვას საძულველი მსახური და ორ ნაწილად გაყო. დღეს პირველ ნაწილს მოგაწვდით. ქართულად გადათარგმნა და აუდიო ჩანაწერი მოამზადა ხათუნა ჯინჯარაძემ. მაშ ასე, იეჰოვას საძულველი მსახური, ნაწილი პირველი, ესაია წინასწარმეტყველის წიგნის 53 თავის მუხლები პირველიდან მესამეს ჩათვლით. ახლა მინდა გთხოვოთ, გადაშალოთ თქვენი ბიბლია ესაიას წიგნის 53 თავზე. ესაიას 53 თავი. ბოლო ორი კვირის განმავლობაში ამ თავის ერთგვარად შესავალი ლექციები ჩავატარეთ. ორი კვირის წინ მე საკმაოდ ზოგადი შესავალი გავაკეთე და გასულ კვირას, აღდგომის კვირას, განვიხილეთ 53 თავის შესავალი, 52 თავის ბოლო ნაწილი. დღეს კი ვიწყებთ ამ წარმოუდგენლად შესანიშნავ თავს, ესაიას წიგნის 53 თავს. ეს ტექსტი ბიბლიური ჭეშმარიტებისა და რეალობის ამოუწურავი წყაროა. რაც უფრო მეტად ვიკვლევ ამას, მით უფრო ღრმად ვწვდები მის არსს. ჩემი აზრით, წმიდა წერილში არ არსებობს ადგილი ამაზე აღმატებული და იმისათვის, რომ მას ჩავწვდეთ, მთელი ცხოვრებაა საჭირო. ის ღრმა, ამაღლებული და ფართოა. მთელი ჩემი ძალისხმევით შევეცდები, რომ ყველაფერი, რაც ამ ნაწყვეტშია მოცემული, გავარჩიო, მაგრამ ამის შემდეგაც კი ჯერ კიდევ ბევრი რამ არის დარჩენილი თქვენთვის დამოუკიდებლად შესასწავლი. მაგრამ იმისათვის, რომ ეს შეუდარებელი თავი უკეთ გაიგოთ, მინდა წაგიკითხოთ ის პირველი მუხლიდან დაწყებული. ვინ ირწმუნა ჩვენგან მოსმენილი და ვის გამოეცხადა მკლავი უფლისა? ყლორტივით ამოიზარდა მის წინაშე და ფესვივით ურწყული მიწიდან არც გარეგნობა ჰქონია და არც სიდიადე რომ შეგვეხედა მისთვის, არც იერი რომ მივეზიდეთ. მოძულებული იყო კაცთაგან მიტოვებული, გატანჯული და სნეულება ნაგემი. სახეს ვარიდებდით, შესაზიზღი იყო და არაფრად ვაგდებდით. მაგრამ მან იტვირთა ჩვენი სნეულებანი და აზიდა ჩვენი ტკივილები. ჩვენ კი ვფიქრობდით, რომ ღმერთის მიერ იყო ნაგვემი, გატანჯული და დამცირებული. ის კი ჩვენი ცოდვებისთვის იყო დაჭრილი, ჩვენი ურჯულოებისთვის იყო შემუსვრილი. ჩვენი სასჯელი იყო მასზე და მისი ჭრილობებით ჩვენ განვიკურნეთ. ყველას გზა აგვებნა ცხვრებივით, თითოეული ჩვენგანი თავის გზას დაადგა, უფალმა კი მას დააკისრა ყველა ჩვენგანის ცოდვა. შევიწროებული და დამცირებული იყო, მაგრამ არ გაუხსნია ბაგე. ისე წაიყვანეს, როგორც კრავი მიჰყავთ დასაკლავად და როგორც კრავი დუმს მპარსველთა წინაშე, ისე არ გაუხსნია მას ბაგე. შეიპყრეს და სამსჯავროს გადასცეს და მის მოდგმაზე ვინ ილაპარაკებს? რადგან მოკვეთილ იქნა ცოცხალთა ქვეყნიდან, ჩემი ხალხის დანაშაულის გამო განიგმირა. ბოროტ მოქმედებთან მიუჩინეს საფლავი, თუმცა მდიდართან იყო სიკვდილისას, რადგან ძალადობა არ ჩაუდენია და არც მზაკვრობა ყოფილა მის ბაგეზე. უფალმა ისურვა მისი შემუსვრა, მისი დასნეულება, თუ გაიღებს საკუთარ თავს დანაშაულისთვის, შთამომავლობას იხილავს, გაიხანგრძლივებს დღეებს და უფლის ნება მისი ხელით აღსრულდება. იხილავს თავისი ტანჯვის შედეგს და გაიხარებს. თავისი ცოდნით მრავალს გაამართლებს, ჩემი მართალი მსახური და მათ ცოდვებს იტვირთავს. ამიტომაც უდიდესთა შორის დავუმკვიდრებ მას წილს და ძლიერებთან გაინაწილებ ნადავლს, იმის სანაცვლოდ, რომ სასიკვდილოდ გაწირა თავი და დამნაშავედ შეირაცხა. მრავალთა ცოდვა იტვირთა და ურჩთათვის შუამდგომლობდა. საუკუნეების განმავლობაში მორწმუნეებისთვის ეს თავი სიხარულის ტრიუმფი და უმაღლეს ხარისხში კურთხევა იყო. რადგან ის აღწერს უფალი იესო ქრისტეს ჯვარცმას. თუმცა სინამდვილეში ეს თავი მეტად სევდიანი სიმღერაა. ეს არის გლოვის მღერა, ეს არის გოდება, ეს არის სინანულის სიმღერა, ეს არის სიმღერა მონანიებისა, ეს არის მინორულ ტონალობაში სინანულის გამოვლენის ჰიმნი. ეს თავი წარმოადგენს უდიდესი ეროვნული აღსარების მაგალითს, რაც კი ოდესმე ვინმეს მოусმენია მსოფლიოში. წმიდა წერილის თანახმად, მსოფლიოში მხოლოდ ერთი ხალხი უნივერსალურ ეროვნულ დონეზე მიმართავს ქრისტეს და ეს არის ისრაელის ხალხი. ესეთი გახლავთ ღვთის დაპირება ამ ხალხისთვის მიცემული მათი მომავლის შესახებ. როდესაც ისინი ქრისტესკენ მიბრუნდებიან, მაშინ მოხდება ეროვნული აღსარება. თქვენ შეიძლება შეამჩნიეთ ამ ტექსტის წაკითხვისას მეათე მუხლამდე ყველა ზმნა წარსულ დროშია. ადამიანების უმეტესობა თვლის, რომ ეს თავი მომავლის შესახებ წინასწარმეტყველებაა იმის შესახებ, თუ რა მოუვა მესიას და ეს მართლაც ასეა. ეს ტექსტი გვაწვდის უამრავ დეტალებს ქრისტეს შესახებ და მისი სიკვდილის, დაკრძალვის, აღდგომისა და ამაღლების შესახებ, რომ არანაირი ეჭვი არ ებადება იმაზე, რომ ეს არის წინასწარმეტყველება მასზე. მაგრამ ეს არ არის დაწერილი მომავალ დროში. აქ წინასწარმეტყველი არ მოგვითხრობს თუ რა მოვლენები განვითარდება მომავალში იესოსთან დაკავშირებით. აქ წინასწარმეტყველი აცხადებს ისრაელის მომავალ ხსნაზე, როდესაც ისრაელის ხალხი უკან მოიხედავს და დაინახავს მესიას, რომელიც მათ უარყვეს და ჯვარს აცვეს. ეს გახლავთ ისრაელის გოდება წარსულში მესიის უარყოფის გამო. ეს ძველი აღთქმის წინასწარმეტყველება გასაოცარია თავისი სიღრმით. ეს არის ყველაზე ყოვლისმომცველი და დეტალური ძველი აღთქმის წინასწარმეტყველება მის, როგორც იეჰოვას მსახურის, ნებაყოფლობითი, ჩანაცვლებითი, გამომსყიდველი, მსხვერპლად შეწირვის მესიის სიკვდილზე ჯვარზე. და ეს მართლაც ასეა. ეს არის ქრისტეს მიერ მოწოდებული ჯვრის, სიკვდილისა და გამოსყიდვის ძველი აღთქმის ყველაზე მნიშვნელოვანი აღწერა. მაგრამ მისი მთავარი მიზანია უთხრას ისრაელს, რომ მომავალში ერთ მშვენიერ დღეს თქვენ უარს იტყვით თქვენს განდგომაზე, ყურადღებას მიაქცევთ სახარებასა და მესიას და მიხვდებით, რომ უარყავით თქვენი ერთადერთი იმედი, თქვენი ერთადერთი მხსნელი, თქვენი მესია, იეშუა და მწარედ იტირებთ ამის გამო. ამაზე თქვენ მომავალ თაობაში ისაუბრებთ. მართლაც, ამ თავში ვკითხულობთ, რომ მესია, იეჰოვას მსახური, ყველა ბოროტმოქმედის ცოდვას აიღებს თავის თავზე, გადაიტანს უფლის სამსჯავროს, რომელიც ინებებს მის განადგურებას, რათა მან შესარიგებელი მსხვერპლი შესწიროს და მრავალის ცოდვა აიტანოს. მართლაც, ეს თავი საუბრობს იმაზე, რომ იგი მიიღებს სიკვდილს, რათა ასეთი გამოსყიდვის საშუალებით ღმერთი შეარიგოს. წინააღმდეგ შემთხვევაში ცოდვის მიტევება არ მოხდებოდა, მაგრამ ის სამუდამოდ მკვდარი არ დარჩებოდა რამე თუ როგორც ვკითხულობთ, იხილავს ის შთამომავლობას, გაიგრძელებს დღეებს და უფლის ნება მისი ხელით მიაღწევს წარმატებას, თავისი სულის ჯაფისაგან იხილავს ნათელს და დაკმაყოფილდება. აქ ჩვენ ვხედავთ აღდგომას. შემდეგ კი ის ამაღლდება. ეს ყველაფერი აქ არის განთავსებული. მაგრამ აქ უნდა გვესმოდეს, რომ ჯვარზე საუბრისას ეს თავი მოგვითხრობს წარსულ მოვლენებზე მომავლის პერსპექტივიდან, როდესაც ისრაელი მოინანიებს იმას, რომ ასე ხანგრძლივად უარყოფდა ქრისტეს. ახალი აღთქმის დაწერის პერიოდიდან ებრაელები უკიდურესად შეშფოთებულები იყვნენ ამ თავის გამო, იმდენად, რომ ბევრ სინაგოგაში ის არც იკითხებოდა წმიდა წერილის რეგულარული კითხვის დროს. ამ თავს გამოტოვებდნენ ხოლმე. ვინც კითხულობს და ფიქრობს ამაზე, დაასკვნის, რომ იეჰოვას ტანჯული მსახური არ არის მესია ან იესო, არამედ თავად ისრაელია. ასე რომ, მართალი ტანჯული ისრაელია. ამ თავში აღწერილია ისრაელი, მართალი მოწამე, რომელიც თავისი მართალი ტანჯვის წყალობით ერთ დღეს მიიღებს ჯილდოს და მთელი მსოფლიოსთვის კურთხევა გახდება. ასე ესმით რაბინებს ეს თავი. რატომ? იმიტომ რომ მათ უბრალოდ არ სურთ, რომ ეს იყოს იესო და ამასთან მათ რამენაირად უნდა ახსნან ებრაელი ხალხის საშინელი და ხანგრძლივი ტანჯვის მიზეზიც და იმისათვის, რომ დარწმუნდნენ იმაში, რომ ებრაელთა ტანჯვა ამაო არ იყო, ისინი ამ თავს განიხილავენ როგორც ხარკი მართალი ებრაელებისადმი, ხოლო ღმერთი კი მათი ტანჯვებისთვის დააჯილდოებს მათ, განადიდებს მათ და მათი მეშვეობით აკურთხებს მთელ მსოფლიოს. ეს კი ნიშნავს, რომ ისინი ვერ ხვდებიან რეალობის არსს. ეს არ გახლავთ ისრაელი. ეს უბრალოდ შეუძლებელია. მას არ შეიძლება ეწოდოს არც უდანაშაულო, როგორც აქ არის აღწერილი, და არც ნებაყოფლობითი მოწამე. ებრაელებმა უნდა აღიარონ, რომ მათ სჭირდებათ ვინმე, ვინც მზადაა მოკვდეს და გადაიხადოს ფასი მათი ცოდვებისთვის. მაგრამ ისინი უარს ამბობენ ამის აღიარებაზე. მათ სურთ მეფე და მმართველი საკუთარი თავისთვის. გახსოვდეთ, გითხარით, რომელიც იხსნის მათ მტრებისაგან, გარემოებებისა და ტანჯვებისაგან, მაგრამ არა ცოდვებისაგან. მაგრამ ისინი არ არიან მართალი მოწამეები, რომლებიც ღმერთის მიერ დაჯილდოვდებიან. ეს მათი თვითგამართლების რელიგიური სისტემის ნაწილია, რომელიც საქმეებზეა დაფუძნებული. მათ უნდა გაიგონ, რომ საუკუნეების განმავლობაში ისინი უსამართლობის გამო იტანჯებოდნენ. მათ გადაიტანეს ღვთის სამსჯავრო ქრისტეს უარყოფისთვის. ამასთან დღემდე ითმენენ ამას. და ეს სამსჯავრო კვლავ გაგრძელდება მათ თავზე ქრისტეს უარყოფისათვის იმ მომავალ დღემდე, მანამდე, სანამ მთელი ისრაელის ერი მისკენ არ მიბრუნდება. ახლა კი იმ დღემდე ნებისმიერ ებრაელს შეუძლია ქრისტეს რწმენა მიიღოს და ბევრმაც ეს გააკეთა. აქ ბევრი თქვენგანია ებრაელი, რომელმაც ქრისტე ირწმუნა, მაგრამ ეროვნულ დონეზე ისრაელი ხალხი ღვთის სამსჯავროს ქვეშ რჩება და ელის ხსნას, რომელიც მაშინ მოვა, როდესაც ღმერთი აკურთხებს ყველა წინასწარმეტყველების შესრულებას სამეფოს დიდების შესახებ, რომელიც მან აბრაამს, დავითს და სხვა წინასწარმეტყველებს აღუთქვა. ეს არ გახლავთ გამოცხადება იმაზე, თუ როგორ მოიპოვებს ისრაელი კურთხევას მისი ტანჯვებისთვის. ეს არის ისრაელის მონანიება, ეს არის ისრაელის მწუხარების გოდება. ეს არის ისრაელის აღსარება იმ თაობისა, რომელიც მოვა მომავალში, მაგრამ ის ნამდვილად მოვა. პირადულ საკითხში უკვე ახლა აღებულ ნებისმიერ ებრაელს, რომელიც ქრისტესკენ მობრუნდება, შეუძლია ილოცოს ამ მწუხარების ლოცვით. მაგრამ ეროვნულ დონეზე ეს მონანიება ჯერ კიდევ მოსალოდნელია მომავალში და ის მოდის. როგორც უკვე ვთქვი, ბიბლიაში დაპირებაა მხოლოდ ერთი ერის ხსნაზე. ყველა ხალხიდან, ენიდან და ტომიდან ცალკეული პირები იქნებიან გადარჩენილნი, მაგრამ ეროვნულ დონეზე ხსნა მხოლოდ ისრაელს მიეცემა. ებრაელები მომავალში აუცილებლად მოინანიებენ და ქრისტეს აღიარებენ. ამიტომ, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის აღწერა იმისა, თუ რა უნდა მომხდარიყო ქრისტეს სიკვდილის, აღდგომისა და ამაღლების დროს, მიუხედავად იმისა, რომ აქ შეგვიძლია დავინახოთ ამ დიდებული მოვლენის დეტალები, უფრო ზუსტნი რომ ვიყოთ, ეს არის წინასწარმეტყველება იმის შესახებ, თუ რა მოხდება ჯვარცმის შემდეგ, როდესაც ისრაელი მოექცევა და თავის წარსულს გაიხსენებს. არსებობენ ადამიანები, განათლებულნი, მეცნიერები, წმიდა წერილის მკვლევარები, თეოლოგები, მქადაგებლები და წიგნების ავტორები, რომლებსაც არ სწამთ ისრაელის მომავალი ხსნისა. მათ არ სჯერათ ქრისტეს სამეფოსი ამ დედამიწაზე. ისინი არ არიან პრემილენიალისტები და მე მჯერა, რომ მათ არ შეუძლიათ წიგნის ამ თავის სწორად ინტერპრეტაცია, რადგან ეს არის აღსარების ლოცვა მთელი ისრაელის ხალხისათვის იმ მომენტში მომავალში, როდესაც მთელი ერი ქრისტესკენ მოექცევა. მოდით განვიხილოთ ზოგადი სურათი. არ მინდა ახლა დეტალურად შევჩერდე, მაგრამ გავიხსენოთ, ესაია ცხოვრობდა ბაბილონის ტყვეობამდე, როდესაც ებრაელები წარმართმა ბაბილონელებმა ტყვედ წაასხეს. სოლომონის მეფობის შემდეგ ისრაელის სამეფო გაიყო ჩრდილოეთ ისრაელის სამეფოდ და სამხრეთ იუდას სამეფოდ. 722 წელს ჩრდილოეთ სამეფო დაიპყრეს, ამიტომ ისინი დიდი ხანია აღარ არსებობდნენ. ესაია სცენაზე გამოდის და წინასწარმეტყველებს ქრისტეს დაბადებამდე დაახლოებით 700 წლით ადრე, შესაძლოა ქრისტემდე 650 წლით ადრე წინასწარმეტყველებს და გაიძახის: თქვენ ტყვედ წაგასხამენ, ტყვედ წაგიყვანენ, მაგრამ იქიდან დაბრუნდებით. ისრაელი, ჩრდილოეთი სამეფო არ დაბრუნებულა, მაგრამ თქვენ ბაბილონში წაგიყვანენ ტყვედ და თქვენ დაბრუნდებით. და ასეც მოხდა. ეს ესაიას გარდაცვალებიდან დაახლოებით 80 წლის შემდეგ მოხდა, როდესაც პირველი ტყვედ წაყვანა მოხდა. ბაბილონი იუდას თავს დაესხა 603 წელს. შემდეგ მოჰყვა შემდეგი 597 წელს და ბოლოს საბოლოო ტყვეობაში წაყვანა 586 წელს, როდესაც იერუსალიმი განადგურდა, ბევრი ადამიანი სასტიკად მოკლეს და დარჩენილი ებრაელები წარმართებმა ტყვედ წაასხეს. ტყვეებმა თავიანთი საკრავი ინსტრუმენტები, არფები ტირიფის ხეებზე ჩამოკიდეს და ტიროდნენ, რადგან სამშობლო მათ უკვე აღარ ჰქონდათ. თუმცა ესაია აფრთხილებდა მათ, რომ ეს გარდაუვალი იყო და ეს ისტორიის დასასრული არ იყო. თქვენ განახლდებით, თქვენ დაბრუნდებით, თქვენ დაბრუნდებით. ღმერთი დაუშვებს თქვენს ისტორიაში ტყვეობის პერიოდს, მაგრამ შემდეგ ის უკან დაგაბრუნებთ. ის თქვენ გიხსნით, ის გიხსნით. ეს არის მთავარი აქცენტი ესაიას წიგნის მეორე ნაწილის პირველი განყოფილების მე-40-დან 66 თავების ჩათვლით. ეს პირველი ქვეთავი ისტორიულ ტყვეობაზე საუბრობს და ჩვენ ვიცით, რომ ეს მოხდა. ებრაელები 70 წლის განმავლობაში ტყვეობაში იმყოფებოდნენ. გარკვეული დროის შემდეგ ისინი დაბრუნდნენ, დასახლდნენ თავიანთ მიწაზე, განახლდნენ და დღემდე აგრძელებენ იქ ცხოვრებას. ისინი ჯერ კიდევ იქ არიან. ეს წინასწარმეტყველება ზუსტად ისე ახდა, როგორც ღმერთმა აღუთქვა. ბაბილონელებმა ებრაელები ტყვედ წაიყვანეს, მაგრამ შემდეგ ისინი დაბრუნდნენ და თავიანთ მიწაზე დასახლდნენ. რაც მთავარია, ესაია მათ ჰპირდება, რომ მომავალში კიდევ უფრო დიდი, გაცილებით უფრო დიდი ხსნა ელით. ეს აღარ იქნება ბაბილონის ტყვეობიდან ხსნა, არამედ ცოდვისგან ხსნა, ცოდვისგან ხსნა. თქვენ მთელი ერი მოიპოვებთ ხსნას. თქვენ მიიღებთ ხსნას ცოდვისაგან, უფლის მსახურის საგმირო ქმედების წყალობით. ამგვარად, მესია ესაიას წიგნის ამ შესანიშნავი ნაწილის მთავარი თემაა. ჩვენ 42, 49, 50 და 53 თავებს სიმღერებს ღვთის მსახურზე ვუწოდებთ, რადგან ეს ოთხივე თავი მესიას ეხება და მას უფლის მსახურს, ანუ ძეს უწოდებენ. დროებითი ხსნა მნიშვნელოვანია, მაგრამ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია თქვენი სულიერი ხსნა. ის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია და თქვენ აუცილებლად მიიღებთ ამ სულიერ ხსნას. თქვენ სამუდამოდ იქნებით ხსნილნი ცოდვისგან, განკითხვისა და ჯოჯოხეთისაგან. წინასწარმეტყველების ბოლო დასკვნით ნაწილში, ბოლო თავებში ის ამბობს: მაშინ გექნებათ სამეფო და ეს სამეფო სხვა არაფერი იქნება თუ არა ქრისტეს დიდებული სამეფო. ამგვარად, 53 თავი, რომელიც ცენტრალური ნაწილის შუაშია განთავსებული, ამ წინასწარმეტყველების შუაგულში მდებარეობს და გვეუბნება, რომ ებრაელები აუცილებლად დაბრუნდებიან, მოინანიებენ, ქრისტესკენ მოექცევიან და გადარჩებიან. ეს შესანიშნავი რეალობაა. ახლა მსურს მთელი ეს თავი დავასათაურო ღვთის სიტყვებით, რომლებიც ესაიას 52 თავის მე-13 მუხლშია. ჩემი მსახური. აქ მე-13-დან მე-15 მუხლებში თავად ღმერთი საუბრობს წინასწარმეტყველ ესაიას მეშვეობით. შემდეგ ღმერთი კვლავ საუბრობს 53 თავის ბოლოს. ის კვლავ იღებს თავის თავზე მაცნეს როლს, მაგრამ შუაში ისრაელი ლაპარაკობს და ის ინანიებს. ღმერთი წარადგენს თავის მსახურს და ლაპარაკობს იმაზე, თუ როგორ დამახინჯდება, დამცირდება, გაივლის კვდომას და შემდეგ ამაღლდება იმდენად, რომ გააოცებს მსოფლიოს ყველა მეფეს და ყველა ერს. ეს იქნება მისი ტანჯვა და მისი დიდება. შემდეგ კი ღმერთი კვლავ წარმოთქვამს საბოლოო სიტყვას, სადაც საუბრობს მისი ტანჯვისა და მომავალი დიდების მნიშვნელობაზე. მაგრამ ღვთის ამ სიტყვებს შორის არის ისრაელის აღსარების სიტყვები. მსახური, ჩემი მსახური. მინდა კიდევ რამდენიმე სიტყვა ვთქვა ამის შესახებ. ზოგიერთ თქვენგანს შეიძლება ახსოვს კიდევაც. რამდენიმე თვის წინ დავწერე წიგნი სახელწოდებით მსახური და მასში ვახსენე, რომ ებრაულად სიტყვა, რომელიც ითარგმნება როგორც მონა, არის ებედ, რომელიც იწერება ე-ბედ. ეს სიტყვა ძველ აღთქმაში დაახლოებით 800 ჯერ გამოიყენება და ის ყოველთვის მონას გულისხმობს. ამიტომ, როდესაც თავად ღმერთი 52 თავის მე-13 მუხლში მესიაზე საუბრობს, ის მას ჩემს მსახურს უწოდებს, ჩემს მსახურს, ჩემი მონა. მოდით, ცოტა უფრო განვავრცოთ ეს სიტყვა ებედის ძირითადი მნიშვნელობა ებრაულში. ამ სიტყვის ძირითადი იდეა ძველი აღთქმის მკვლევარის უოლტ კაიზერის თქმით, სხვათა შორის ის ძველი აღთქმის ტექსტების ფენომენალური ექსპერტია, მაშასადამე უოლტ კაიზერი ამბობს შემდეგს: სიტყვა ებედის ძირითადი იდეა მდგომარეობს არა მარტო იმაში, რომ ის მონა დაქვემდებარებული იყო, არამედ იმაში, რომ მონა საკუთრებაში იყო. სწორედ ამას ნიშნავს მონა, ჩემი მსახური, მესია, ზუსტად მსახურს ნიშნავს და რა? ეს ნიშნავს, რომ ღმერთი განსაზღვრავს მის ყველა ქმედებას, მას არ გააჩნია საკუთარი, განსაკუთრებული ნება. ის ემსახურება ღვთის ნებას და ღმერთი საამებლად მოქმედებს. სხვათა შორის, თუ თქვენ სიტყვა მსახური დამამცირებლად მოგეჩვენებათ, ყურადღება მიაქციეთ ერთ დეტალს. ძველ აღთქმაში წინასწარმეტყველებს ღვთის მსახურებს უწოდებენ და ასევე მეფეებსაც უწოდებენ ღვთის მსახურებს. მაგალითად, მოსე 17ჯერ არის დასახელებული ღვთის მსახურად. ეს ფაქტი ხაზს უსვამს იმას, რომ მხოლოდ გამორჩეულ პიროვნებებს ჰქონდათ ასეთი ურთიერთობა ღმერთთან. და თავად მესია, როგორც ფილიპელთა მიმართ ეპისტოლეს მეორე თავშია ნათქვამი, თუ გახსოვთ, ის თუმცა ღვთის ხატება იყო, მიტაცებად არ თვლიდა ღვთის თანასწორად ყოფნას, არამედ წარმოიცარიელა თავი და მიიღო მონის ხატება. ბერძნულად დულოს. ამიტომ მესია ასრულებს მამის ნებას და მხოლოდ მამის ნებას. ეს არის იესოს მოწმობა. წაიკითხეთ იოანეს სახარება. რამდენჯერ მოწმობს ის: მე ჩემს ნებას არ ვეძებ, არამედ ჩემი მომავლინებლის ნებას. ვაკეთებ იმას, რაც მამამ მიბრძანა. ვაკეთებ იმას, რასაც მამა მაჩვენებს. ვაკეთებ იმას, რაც მამას მოსწონს. და ბოლოს კულმინაციური სიტყვები: თუმცა იყოს არა ჩემი ნება, არამედ შენი. სწორედ ამას ამბობს ჭეშმარიტი მსახური. ამრიგად, მესია არის ის, ვინც სრულად ღვთის განკარგულებაშია. ამასთან დაკავშირებით ყურადღება მიაქციეთ კუთვნილებით ნაცვალსახელს ჩემი მსახური. ეს მსახური მე მეკუთვნის. ეს არის მესია და ამიტომ იეჰოვას ეს მსახური არის ის ადამიანი, რომელზეც იუდეველთა მომავალი თაობები ილაპარაკებენ, როდესაც მასზე იგლოვებენ. ახლა უკვე ვიცით, ვისზე ვსაუბრობთ. ეს გახლავთ იესო, ეს იესო ქრისტეა. და თუ გსურთ პატარა ექსპერიმენტის ჩატარება, შეგიძლიათ იპოვოთ ნაცნობი ებრაელი, რომელსაც არ სწამს იესოსი და სთხოვოთ მას დახმარება. სთხოვეთ, მოусმინოს ესაიას 53 თავს, მაგრამ არ უთხრათ საიდან კითხულობთ ამ ტექსტს. უბრალოდ წაუკითხეთ ტექსტი და ჰკითხეთ, ვის შესახებაა ეს ტექსტი? მე ვიცი, რომ ბევრი ებრაელი, როდესაც ამ ტექსტს მოისმენენ, ამბობენ იესოზე. ჰკითხეთ მას, აბა ბიბლიის რომელ წიგნშია ეს ტექსტი? ის გეტყვით, ალბათ მათედან ან მარკოზიდან. არა, ესაიაა, ეს ესაიადან არის. აქ აშკარად იესო ქრისტეზეა საუბარი. და რა თქმა უნდა, ახალ აღთქმაში მხოლოდ სახარებებში შეგიძლიათ იპოვოთ 30 მინიშნება, არა პირდაპირი თუ ნაგულისხმევი ესაიას ამ კონკრეტულ თავზე. ხოლო მთელ ახალ აღთქმაში არის 50 ასეთი მინიშნება. ეს არის ნათელი წინასწარმეტყველება, რომელიც საუბრობს მესიას სიკვდილზე, აღდგომასა და მომავალ ამაღლებაზე, რომელიც სხვა არავინ არაა, თუ არა იეშუა, იესო. იუდეველები უარს ამბობენ ამის მიღებაზე. ისინი თავად აღიარებენ ამას მომავალ თაობაში. მოусმინეთ, რას ამბობენ ისინი თავიანთ ჩვენებაში პირველ მუხლში. ვინ ირწმუნა ჩვენს მიერ მოსმენილი და ვისზე გამოჩნდა მკლავი უფლისა? ეს არის მონანიების ძახილი, აღსარება და სინანული იუდაველთა მომავალი თაობისა. ასევე თითოეული იუდაველის, რომელიც ნებისმიერ დროს მივა ქრისტესთან, თითოეული იუდაველის, რომელიც პოულობს ხსნას და უერთდება ქრისტეს ეკლესიას. ყოველმა იუდაველმა უნდა მოინანიოს, რომ ცდებოდა იესოსთან მიმართებაში. მაგრამ როდესაც ისინი ყველანი უკან მოიხედავენ, პირველი რასაც იტყვიან არის ის, რომ ჩვენ არ გვჯეროდა ამის, ჩვენ არ გვესმოდა ამის. ხალხი იესოს გამოცხადებას ურწმუნოებით შეხვდა, მაგრამ მომავალში ყველაფერი შეიცვლება. დიახ, ყველაფერი შეიცვლება. როდის დადგება ეს მომავალი? გეტყვით, რას ამბობს ბიბლია ამის შესახებ. გადადით ზაქარიას წიგნის მე-12 თავზე. ზაქარია ქრისტემდე 500 წლით ადრე წინასწარმეტყველებდა. შესაძლოა ესაიას მერე 150 წლის შემდეგ. ამიტომ ისინი ბაბილონში ტყვედ წაასხეს, მაგრამ ისინი დაბრუნდნენ. მათ აღადგინეს, ააშენეს თავიანთი ეკონომიკა, დამკვიდრდნენ ამ მიწაზე და ღმერთმა მოუწოდა წინასწარმეტყველს სახელად ზაქარიას მსახურებისათვის. და ის მოგვითხრობს მომავალ მოვლენებზე. მეთორმეტე თავის პირველი მუხლი წავიკითხოთ. სიტყვა უფლისა ისრაელზე. გასაგებია, ეს იქნება წინასწარმეტყველება ისრაელის მომავლის შესახებ და ჩვენ ვიცით, რომ ეს სიტყვა, ჩვენ გვესმის, რომ ეს სიტყვა კეთილი წყაროდან მოდის. ასე ამბობს უფალი, რომელმაც გადაფინა ცა და ამყარა მიწა და რომელმაც ჩაუდგა სული ადამიანებს მათ წიაღში. ასე რომ, ჩვენ ვიცით, რომ ეს სიტყვა ადამიანისგან არ მოდის. გასაგებია? ეს არის შემომქმედი ღმერთის სიტყვა. აჰა, გავხდი იერუსალიმს სიბრძვის თასად ყოველი ხალხისთვის ირგვლივ და თვით იუდასთვის, როცა ალყაში მოექცევა იერუსალიმი. და შემდეგ მესამე მუხლში. და გავხდი იერუსალიმს საჯილდაო ქვად ყოველი ხალხისთვის და ყოველი მისი ამწევი წელში გაწყდება და ქვეყნის ყოველი ერი მის წინააღმდეგ შეიკრიბება. ვინც იერუსალიმის წინააღმდეგ წასვლას შეეცდება, სრულად დაისჯება. ვინც იერუსალიმს შეეხება, საკუთარ თავს დააზიანებს, მძიმედ დაიჭრება, გონება დაკარგული ივლის და მთვრალივით იბორձიკებს. რაზე საუბრობს ის? მეხუთე მუხლის დასასრული. იერუსალიმსა და იუდას ალყას შემოარტყამენ. იერუსალიმი მთავარი ქალაქი იყო, იუდა კი მთელი ქვეყანა. ვინ შეეცდება მათზე თავდასხმას? მესამე მუხლის დასასრული. ქვეყნის ყოველი ერი მის წინააღმდეგ შეიკრიბება. აი ეს მესმის. მთელი მსოფლიო ომს გამოუცხადებს ისრაელს. წარმოუდგენელი გგონიათ ეს თუ სრულიად რეალური? და როდესაც ისინი შეტევას დაიწყებენ, უფალი დაიცავს თავის ხალხს. სინამდვილეში, ის მეექვსე მუხლში ამბობს: იმ დღეს გავხდი იუდას ათასეულთ ანთებულ ქურად ხეთა შორის. ესენი იქნებიან სოფლის ყველა დაუცველი მაცხოვრებლები. ანთებულ ქურად ხეთა შორის და ანთებულ ჩირაღდნად ძნებს შორის და შთანთქავენ მარჯვნივ და მარცხნივ ყველა ხალხს ირგვლივ. იერუსალიმი კი კვლავ დასახლდება თავის ადგილზე იერუსალიმში. ანუ, როდესაც მტრები წინ წავლენ, ისინი ჯერ სოფლების დასახლებებში გაივლიან და როდესაც ისინი სოფლების გავლით იერუსალიმისკენ წავლენ, უფალი ყველას ცეცხლით შთანთქავს. შემდეგ მერვე მუხლში, იმ დღეს დაიფარავს უფალი იერუსალიმის მცხოვრებთ და მეცხრე მუხლში, იმ დღეს იქნება, რომ გადავწყვეტ ყოველი ხალხის განადგურებას, ვინც კი გაილაშქრებს იერუსალიმზე. ხალხნო, გესმით? თქვენ გსურთ თქვენი ბირთვული იარაღის ისრაელისკენ მიმართვა? გსურთ რაკეტების გაგზავნა იერუსალიმში? მოდის დრო, როდესაც მთელი მსოფლიო შეიკრიბება ისრაელის წინააღმდეგ. ევროპაში უკვე მძვინვარებს აქტიური ისლამური მოძრაობა და ისრაელი ყველა მხრიდან საფრთხეშია. აღმოსავლეთიდან, ჩრდილოეთიდან და სამხრეთიდან და ამასთან ეს საფრთხე უბრალოდ წარმოუდგენელია. მაგალითად, თუ თვითმფრინავი ხმელთაშუა ზღვიდან მოფრინავს და აღმოსავლეთიდან ემზადება დასაჯდომად, აუცილებელია, რომ ჰაერში შემოbrunდეს ზუსტად ორი წუთის მერე, წინააღმდეგ შემთხვევაში თვითმფრინავი უკვე ისრაელის აღმოსავლეთ საზღვარს მიღმა იქნება. აი რა პატარაა ეს ქვეყანა. და ეს ქვეყანა ახლა ალყაშია მოქცეული. ანტისიონიზმი ყვავის. ევროპაშიც კი, სადაც წარმოადგენ ანტისემიტისტს, ეს პოლიტიკურად არაკორექტულია, რადგან ეს ნიშნავს ებრაელების წინააღმდეგ ყოფნას. ისინი ანტისიონიზმით კმაყოფილდებიან და ისრაელის სახელმწიფოს წინააღმდეგ გამოდიან. ეს სამყარო, ეს ბოროტი სამყარო ისრაელის წინააღმდეგ აღიმართა. და როდესაც ეს მტრობა პიკს მიაღწევს, ვინ იცის, როგორ განვითარდება მოვლენები. შესაძლოა ისრაელმა წინასწარ გაუშვას ბირთვული რაკეტა ირანისკენ. შესაძლოა ირანმა გაუშვას ბირთვული რაკეტა ისრაელისკენ. ვინ იცის, რა სცენარი განვითარდება. მაგრამ როდესაც ერები ისრაელის წინააღმდეგ აღიმართებიან, ნათქვამია მეათე მუხლში, მაშინ დადგება ის საათი და გადმოვღრი დავითის სახლსა და იერუსალიმის მკვიდრებზე. ეს იყო სიტყვები, რომლებიც ისრაელის აღსაწერად გამოიყენებოდა. მოვღვრი მადლისა და წყალობის სულს. სწორედ იმ მომენტში, ან იმ დღეებში, ან თუ გნებავთ ნებისმიერ დროს, ან იმ კვირას, ვინ იცის, მოვღვრი მადლისა და წყალობის სულს და შემომხედავენ მე, რომელიც განგმირეს. ორიგინალში მე, მასზე, ვინც განგმირეს. აქ ღმერთი ამბობს, რომ ისინი შემომხედავენ მე, რადგან მე ქრისტეში ვიყავი განსახიერებული. მათ განგმირეს იგი და ამით მეც განმგმირეს. გარდა ამისა, ის ამბობს: და შემომხედავენ მე, ვინც განმგმირეს, იგლოვებენ როგორც გლოვობენ დედის ერთაზე და მწარედ იქვითინებენ როგორც პირმშოზე. მუხლი მეთერთმეტე. იმ დღეს დიდი გლოვა იქნება. მთელი ქვეყანა იგლოვებს. მუხლი მეთორმეტე. და იგლოვებს ქვეყანა, თითოეული სახლეული თავისთვის ოჯახები იგლოვებენ. ყველა ერთად და ინდივიდუალურად, ყველა გოდავს და ოხრავს ალყაში მოქცეული და მომლოდინე ღმერთის მოქმედების ხილვისა. მეცამეტე თავის პირველი მუხლი. იმ დღეს იქნება, რომ გაიღება წყარო დავითის სახლისთვის და იერუსალიმის მკვიდრთათვის, ცოდვისა და უწმინდურებისაგან გასაბანად. წყარო, რომელიც განწმენდს მათ. ეს არის მათი ხსნა. როდის მოხდება ეს? ისრაელის ბოლო დღეს, როდესაც სხვა ერების მიერ ის ალყა შემორტყმული იქნება. იმ მომენტში ისრაელიანები სრულიად დაუცველები აღმოჩნდებიან. მათ არსად ექნებათ გასაქცევი. მათი ერთადერთი იმედი მხოლოდ ღმერთი იქნება. უზენაესის მადლით. ღმერთი გამოგზავნის თავის სულს, მადლის სულს, რომელიც ისმენს ლოცვებს და ხალხის გულებს წარსულ ისტორიაში დააბრუნებს იმისკენ, ვინც მათ განგმირეს და ხალხი მოინანიებს იმავე სიტყვებით, რასაც ესაიას წიგნის 53 თავში ვკითხულობთ. ისინი იგლოვებენ, როგორც თავიანთი მხოლოდ შობილი ძის გამო. ეს იქნება ღვთის მხოლოდ შობილი ძის, მესიის ტირილი. ეს იქნება მთელი ერი? ყველა ებრაელი? არა. თუ ცოტა უფრო ქვემოთ წავიკითხავთ და ჩავუღრმავდებით მეცამეტე თავის მერვე მუხლს, მთელ დედამიწაზე ამბობს უფალი, რომ 2/13 მოისპობა და დაიღუპება, 1/13 კი გადარჩება. როდესაც ერები თავს დაესხმებიან ისრაელს, 2/13 დაიღუპება. ასე დარჩება 2/13 ურწმუნოებაში, მაგრამ მესამედი გადარჩება. ცეცხლში გავატარებ ამ მესამედს და გავწმედ, როგორც ვერცხლი იწმინდება და გამოვცდი, როგორც ოქრო გამოიცდება. მოუხმობენ ჩემ სახელს და მე ვუპასუხებ მათ და ვიტყვი: ეს არის ჩემი ხალხი და იტყვიან: უფალია ჩვენი ღმერთი. ეს იქნება ისრაელის ხსნა და ეს ხსნა აღსრულდება, რამე თუ ისინი უკან დაბრუნდებიან და შეხედავენ მას, ვინც განგმირეს. მათ გაუნგმირეს მას ფეხები, გაუნგმირეს მას ხელები, გაუნგმირეს მას ფერდი და თავიანთ სასოწარკვეთილებაში ისინი ღმერთისკენ მიბრუნდებიან. გლობალური ხოცვა-ჟლეტის ყველა საშინელების ფონზე სწორედ იმ მომენტში სული წმიდა გადმოდის მათზე და ხალხის მესამედი იწყებს იმის აღიარებას, რომ მათ საკუთარი მესია განგმირეს და ისინი მზერას ქრისტესკენ მიაპყრობენ. ისინი იხილავენ მას მთელი თავისი დიდებით და მისი სიკვდილი და აღდგომა მათთვის რეალობად იქცევა და ასე გადარჩება ყველა. მათთვის გაიხსნება განწმენდის წყარო, რომელიც ჩამორეცხავს ყველა ცოდვასა და უწმიდურებას. 1/13 გადარჩება არმაგედონის დიდ ბრძოლაში და ისინი იწოდებიან იმ ცხვრებად, რომლებიც შევლენ ცათასასუფეველში და რომლებზეც ჩვენი უფალი ლაპარაკობდა და შემდეგ კი უფალი დაამყარებს სამეფოს. თავი მეთოთხმეტე, მუხლი პირველი. აჰა, მოდის უფლის დღე. დღე, როდესაც უფალი დაამყარებს თავის სამეფოს. ყველა ერს იერუსალიმის წინააღმდეგ საბრძოლველად შევაგროვებ და დაპყრობილ იქნება ქალაქი. ეს იქნება არმაგედონის ბრძოლა, სადაც იგი ყველა უღმერთოს გაანადგურებს. მესამე მუხლი. მაშინ გამოვა უფალი და გაილაშქრებს იმ ერებზე, ისე როგორც ბრძოლის დღეს. და სწორედ ამ მომენტში მოხდება მეორედ მოსვლა. ის ფეხს დადგამს ზეთისხილის მთაზე და ზეთისხილის მთა გაიყოფა ორად აღმოსავლეთიდან დასავლეთამდე. შექმნის რა ძალიან დიდ ხეობას და ის დაამყარებს თავის სამეფოს. მუხლი მეექვსე. არ იქნება იმ დღეს ნათელი, არამედ მძიმე და ბნელი ღრუბელი. გახსოვთ, გამოცხადების წიგნში წერია, რომ მზე დაბნელდება. იოველის წიგნშიც იგივეა ნათქვამი: მზე და მთვარე დაბნელდება და ვარსკვლავები დაკარგავენ თავიანთ ბრწყინვალებას და მაშინ იესო გამოჩნდება ცაზე კაშკაშა დიდებით. თავად უფალმა აღწერა ეს, რასაც ვკითხულობთ სახარებაში მათედან 24 და 25 თავებში. განსაკუთრებული დღე, რომელიც მხოლოდ უფლისთვისაა ცნობილი. ხალხმა არც ის დღე იცის და არც ის ღამე, მაგრამ ეს დღე დადგება და მხოლოდ უფალმა იცის როდის. არავინ იცის დღე და არც საათი. ასე არაა? მეცხრე მუხლი აჯამებს ყველაფერს. უფალი გამეფდება მთელ დედამიწაზე. იმ დღეს ერთი იქნება უფალი და ერთი იქნება სახელი მისი. ეს იქნება ათასწლიანი სამეფო, სადაც ის იმეფებს, როგორც უზენაესი უფალი. ეზეკიელმაც იხილა ეს. გთხოვთ გადაშალეთ? ჩვენ არ გვაქვს დრო, რომ ეს მონაკვეთი დეტალურად განვიხილოთ, მაგრამ გადავხედოთ ეზეკიელის წიგნის 38 თავს. უფლის სიტყვა მიეცა წინასწარმეტყველ ეზეკიელს, რასაც 38 თავში ვკითხულობთ. თუ თქვენ გაქვთ ბიბლია მაკარტურის კომენტარით, შეგიძლიათ წაიკითხოთ კომენტარი და გაარკვიოთ, სად არის ეს მონაკვეთები მოთავსებული. ასე რომ, ახლო აღმოსავლეთის სახელმწიფოების კოალიცია ისრაელის წინააღმდეგ გამოვიდა. სცენარი იგივეა, ესენი ერთი და იგივე ქვეყნებია. თუ ცოტას გამოიკვლევთ, იპოვით ისეთ ქვეყნებს, როგორებიცაა ირანი, ეგვიპტე, ლიბია, ეთიოპია, სომხეთის მიწები, აღმოსავლეთ და დასავლეთ თურქეთი და ყველა ეს სახელმწიფო ერთიანი ფრონტის სახით იმოქმედებს. მთელი ახლო აღმოსავლეთი შეიკრიბება ისრაელის წინააღმდეგ. ქარიშხალივით მოხვალ და ნისლივით დაფარავ ქვეყანას, ნათქვამია მეცხრე მუხლში. ლაშქარი მრავალრიცხოვანი იქნება, მეტად მრავალრიცხოვანი. ეს იგივეა, რაზეც ზაქარია საუბრობდა. იქნება მასიური შეტევა, გლობალური მასშტაბის თავდასხმა. ისინი ფიქრობენ, რომ ესხმიან თავს უგალავნო ქვეყანას, მუხლი მეთერთმეტე, რაც ნიშნავს დაუცველ მიწა-წყალს, მაგრამ უფალი არ დაუშვებს მათ დაშლას, უფალი დაიცავს თავის ხალხს. სამწუხაროა, რომ ამ დეტალებში ვერ შევალთ დროის შეზღუდულობის გამო, მაგრამ შესაძლოა თუ ტექსტს გავყვებით 39 თავამდე, ვთქვათ 29 მუხლამდე, რამე თუ ამდაგვარად ზედაპირულად მაინც შევეხებით ამ საკითხს. თუმცა მოიცათ, შეხედეთ მეშვიდე მუხლს. იმ დღეს, როდესაც უფალი განსჯის ყველა ამ ერს, მეოთხე მუხლში წერია: ისრაელის მთებზე დაეცემი შენ, მთელი შენი ლაშქარი და ხალხი შენთან ერთად რომ არის, ყოველგვარი მტაცებელი ფრინველისა და ველის მხეცების შესაჭმელად შეიქმნები. ანუ უფალი უბრალოდ გაანადგურებს ამ ერებს. და შემდეგ მეცხრე მუხლი: ჩემ წმიდა სახელს განვაცხადებ ჩემი ხალხის წიაღში ისრაელში. აქ ისევ ხსნაზეა საუბარი, გესმით?. ჩემს წმიდა სახელს განვაცხადებ ჩემი ხალხის წიაღში, ისრაელში და მეტად აღარ შევაბღალინებ ჩემს წმიდა სახელს. გაიგებენ ხალხები, რომ მე ვარ უფალი, წმიდა ისრაელში და ეს აუცილებლად მოხდება. მუხლი 21. ჩემს დიდებას გამოვაჩენ ხალხებში და ყოველი ერი დაინახავს ჩემს სამსჯავროს, მე რომ აღვასრულე და ჩემს ხელს მათზე რომ დავდე. შემდეგ კი ჩემი ერთ-ერთი საყვარელი მუხლი, 22. გაიგებს ისრაელის სახლი, რომ მე ვარ მათი უფალი ღმერთი იმ დღიდან უკუნისამდე. და ბოლოს მუხლი 29. აღარ დავფარავ ჩემ სახეს მათგან, რადგან ისრაელის სახლზე მექნება გადმოღვრილი ჩემი სული. ეს იგივე მადლისა და წყალობის სულია, ზაქარიას მეთორმეტე თავის მეათე მუხლიდან. ისრაელის სახლზე ამბობს უფალი ღმერთი. გესმით? აი როდის უნდა მოხდეს ეს. ახლა დავუბრუნდეთ ესაიას 53 თავს. რამდენად მალე მოხდება ეს? ისრაელი ახლო აღმოსავლეთში ყოველთვის წარმოადგენდა მათთვის როგორც ხარის წინ აფარებულ წითელ ნაჭერს, სამიზნე მტერი. და მსოფლიოს ერები, როგორც წესი, ყოველთვის იყვნენ ისრაელის წინააღმდეგ განწყობილნი. ერები, რომლებიც ოდესღაც ისრაელის დიდი მეგობრები და დამცველები იყვნენ, როგორც ჩანს, სულ უფრო მეტად შორდებიან მას. მათ შორის ჩვენი ქვეყანაც, ამერიკაც. მთელი მსოფლიო სულ უფრო მეტად ემორჩილება ისლამურ პროპაგანდას, მუსულმანური გავლენის ზრდას და სწრაფად მზარდ ანტისიონიზმს. ისრაელი კარგავს მოკავშირეებს, შესაძლოა ჩვენს ქვეყანაშიც კი. ამიტომ მსგავსი მტვრობა, როგორც აღწერილია ზაქარიასა და ეზეკიელის წიგნებში, არც ისე შორეული რეალობაა. მე ხშირად ვუფიქრდები ასეთ საკითხს, როგორიცაა, ნუ თუ შეიძლება რომ ეს არ შეინიშნოს? სინამდვილეში, თუ მთელი მსოფლიო აღდგება, დაუშვათ არგენტინის წინააღმდეგ, მაშინ ეს გლობალური პრობლემა გახდებოდა, მაგრამ არგენტინა ბიბლიაში არ არის მოხსენიებული, ისრაელი კი გახლავთ. განა ეს უცნაური დამთხვევა არ არის? მაგრამ როდესაც ეს დღე დადგება, მოდით ახლა დავუბრუნდეთ ესაიას წიგნის 53 თავს და განვიხილოთ თუნდაც ერთი მუხლი. როდესაც ეს დღე დადგება, ისინი ასე გამოხატავენ მუხლი პირველი და ეს იქნება შესანიშნავი შესავალი. ვინ ირწმუნა ჩვენგან მოსმენილი და ვის გამოეცხადა მკლავი უფლისა? პირველი, რასაც ისინი იტყვიან, იქნება: ჩვენ არასდროს გვჯეროდა ამ უწყებისა, ჩვენ არ გვწამდა. მოვისმინეთ? რას გულისხმობთ მოვისმინეთში? რა უწყება მოვისმინეთ? უწყება მესიის იეშუას შესახებ. უწყება უფლის მსახურის მესიის იესოს შესახებ, მისი დამცირების, სიკვდილის, დაკრძალვის, აღდგომის, ამაღლების, შუამდგომლობისა და გამეფების შესახებ. ეს ხარებაა. რას გულისხმობენ ისინი ჩვენგან მოისმინეს? სიტყვა-სიტყვით ჩვენგან. ეს მნიშვნელოვანია. ებრაული ენა არ იძლევა ჩვენგანის თარგმნას, მიუხედავად იმისა, რომ ეს ცნობა ებრაელებმა იქადაგეს. ყველა წინასწარმეტყველი, ვინც ეს მოვლენები იწინასწარმეტყველა, ებრაელი იყო. მათ შორის იოანე ნათლისმცემელი, რომელიც იესოზე მიუთითებდა და თავად იესოც ებრაელები იყვნენ. ყველა მოციქული ებრაელი იყო. სახარების ყველა ავტორი ებრაელი იყო. ახალი აღთქმის ყველა ავტორი ებრაელია. ამიტომ გარკვეულწილად ეს მართლაც არის ცნობა, რომელიც ებრაელებმა ებრაელებისაგან მოისმინეს. მაგრამ აქ ამ სიტყვას ოდნავ განსხვავებული მნიშვნელობა აქვს. ეს სიტყვა ჩვენგან ეხება არა იმას, ვინც ეს ცნობა მოიტანა, არამედ იმას, ვისკენაც ეს ცნობა იყო მიმართული. ეს არის წარსული დროის მიმღეობა. მოისმინა და ეს მუხლი უნდა ითარგმნოს როგორც ვინ ირწმუნა ჩვენგან მოსმენილი? სწორედ ამას ნიშნავს ეს ტერმინი. ენის გრამატიკა კარნახობს, რომ ის უნდა ითარგმნოს როგორც ჩვენს მიერ მოსმენილი. ეს არის აღიარება იმისა, რომ ჩვენ მოვისმინეთ ეს ცნობა, მაგრამ არ ვირწმუნეთ. ეს მოვისმინეთ ეხლა განიხილება არა მაცნის თვალთახედვიდან, არამედ მსმენელის პერსპექტივიდან. ცნობა მესიის იესოს შესახებ, მისი ტანჯვისა და დიდების შესახებ მოვისმინეთ. შეხედეთ, ახალი აღთქმის დროის შემდეგ მსოფლიოში თითქმის ყველა ებრაელმა მოისმინა იესოს შესახებ ცნობა და უარყო იგი. არა? ბოლოს და ბოლოს ებრაულმა რელიგიურმა ისტებლიშმენტმა დიდი ძალისხმევა გასწია იესოს შესახებ ცნობის დისკრედიტაციისთვის, საკუთარი ვერსიის შეთავაზებით, რათა ჭეშმარიტი ცნობის დისკრედიტაცია გაეადვილებინა. დედამიწაზე არ არსებობს სხვა ხალხი ან სხვა რომელიმე ეთნიკური ჯგუფი, რომელიც სახარებაში ისე კარგად არის გათვითცნობიერებული, როგორც ებრაელი ხალხი. პრაქტიკულად ყველა ებრაელმა იცის თავისი ერის ისტორია. მათთვის ცნობილია ძველი აღთქმა და ყველა წინასწარმეტყველის წიგნი. მათ ასევე იციან იესოს შესახებ ახალი აღთქმისეული ისტორია. მათ გააჩნიათ უნიკალური პერსპექტივა ამის შესახებ და მე ამაზე მომავალ კვირასაც ვისაუბრებ. მათ აქვთ შეხედულება იმის შესახებ, თუ ვინ არის იესო და ეს არ არის კარგი შეხედულება. ეს მცდარი თვალთახედვაა. ასე რომ, როდესაც მომავალი ნატამალი უკან მოიხედავს, ებრაელები იტყვიან, ვინ ირწმუნა ჩვენი ცნობა? მათ ხომ ყველაფერი მოისმინეს. მოციქულ პავლეს ესმის ამ ახსარების მნიშვნელობა, რადგან ის ამას რომაელთა მიმართ გზავნილის მეათე თავის მეთერთმეტე მუხლში ახსენებს. პავლე წერს, რადგან ამბობს წერილი, ყოველი მისი მორწმუნე არ შერცხვება. რადგან არ არსებობს განსხვავება იუდაველსა და წარმართს შორის, რადგან უფალი ერთი და იგივეა ყველასთვის, ვინც მას მოუხმობს. მუხლი მეცამეტე. რადგან ყოველი, ვინც მოუხმობს უფლის სახელს, გადარჩება. შემდეგ კი ამბობს მუხლი მეთოთხმეტე, მაგრამ როგორ მოუხმონ მას, ვინც არ იწამეს? როგორ ირწმუნონ, ვის შესახებაც არ სმენიათ? როგორ მოისმინონ მქადაგებლის გარეშე? და როგორ იქადაგონ, თუ წარგზავნილები არ იქნებიან? ასე რომ ეს პრობლემაა. ვერავინ ვერ ირწმუნებს, სანამ არ შეისმენს და ვერავინ ვერ შეისმენს, სანამ არ წარეგზავნება. ეს ყველაფერი გასაგებია. მაგრამ იუდეველების შემთხვევაში მეთექვსმეტე მუხლი, წავიკითხოთ. მაგრამ ყველამ როდი ისმინა სახარება, რადგან ამბობს ესაია, უფალო, ვინ ირწმუნა ჩვენგან სმენილი? შემდეგ კი ამბობს, ამრიგად რწმენა მოსმენისაგან, ხოლო მოსმენა ქრისტეს სიტყვისაგან. მაგრამ ისინი მაინც არ იჯერებდნენ. პავლე პირდაპირ ამბობს, რომ იუდაველებს არ სჯეროდათ, როგორც ესაიამ თქვა. საუკუნეები გავიდა და მათ მაინც არ ირწმუნეს. დიახ, რა თქმა უნდა, ყოველთვის იყო ნატამალი. ესაიას მეექვსე თავის მეცამეტე მუხლი. ყოველთვის დარჩება მეათედი, ფესვი, წმინდა თესლი, ნაშთი. ამიტომ რომაელთა მეათე თავის 21 მუხლში ის წერს ისრაელზე. მთელ დროს ვიწვდიდი ჩემს ხელებს ურჩი და გაუგონარი ხალხისაკენ. იგივე სიტყვებით ესაიას 65 თავის მეორე მუხლში ვკითხულობთ. მთელ დღეს გაწვდილი მქონდა მათკენ ხელები, ურჩთა გზით თავის ნებაზე მავალი უკეთური ხალხისკენ. მათ ყველაფერი იცოდნენ, მაგრამ არ ირწმუნეს. ამიტომ ამ გასაოცარი მონაკვეთის პირველი ახსარება ასეთნაირად ჟღერს. ჩვენ გავიგეთ, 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 მაგრამ არ ვირწმუნეთ. პირველი თეზისის დასადასტურებლად ეს მუხლი მეორე კითხვასაც სვამს. და ვის გამოეცხადა მკლავი უფლისა? უფლის მკლავი უბრალოდ ღვთის ძალის სიმბოლოა, სიტყვა-სიტყვით წინამხარი. თუმცა აქ ღვთაებრივი ძალის სიმბოლო იგულისხმება. ესაიას წიგნის 51 თავის მე-9 მუხლი და ესაიას წიგნის 52 თავის მე-10 მუხლი. ამ ტექსტების ეს მონაკვეთები უფლის მკლავზე, როგორც ღვთის ძალაზე, ისე საუბრობენ. არსებითად, მესია უფლის ძალას წარმოადგენს. სხვა გაგებით, სახარება უფლის ძალას წარმოადგენს, რადგან რომაელთა მიმართ გზავნილის პირველი თავის მე-16 მუხლის თანახმად, სახარება ღვთის ძალაა ხსნისთვის. ანუ ციტატა, რომელსაც პავლე ამბობს, ვინაიდან მე არ მრცხვენია სახარებისა, რადგან ღმერთის ძალა იგი ყოველი მორწმუნის გადასარჩენად. ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ უფალმა ხელი გაიშიშვლა. მან ასწია თავისი ხელი და ყველას აჩვენა. მან თავისი ძალა აჩვენა, აჩვენა თავისი უფლებამოსილება დახსნის. მაგრამ ჩვენ ეს ვერ გავიგეთ, ჩვენ ეს ვერ გავიგეთ. სახარება ჭეშმარიტად ღვთის ძალაა ხსნისთვის, ყველა მორწმუნისთვის, ჯერ იუდაველისთვის და შემდეგ წარმართისთვის. აი რა წერია სახარებაში იოანედან, პირველი თავის მე-11 მუხლი. თავისიანებთან მოვიდა და თავისიანებმა რა? არ მიიღეს იგი. რატომ არ ირწმუნეს? არსებობს თეოლოგიური ახსნა იმისა, თუ რატომ არ ირწმუნეს. ღვთისმეტყველური მიზეზი, რის გამოც ებრაელებმა არ ირწმუნეს, გვაბრუნებს რომაელთა მიმართ გზავნილის მეათე თავში და მიზეზი იმაშია, რომ მათ არ სჭირდებოდათ მსხვერპლი. მათ არ დაიჯერეს ის, რომ იესო მესია იყო, რადგან ის მკვდარი იყო ჯვარცმული და მათ არ სჭირდებოდათ მსხვერპლი. ამით რისი თქმა გვინდა? რომაელთა მიმართ გზავნილის მეათე თავში პავლე ამბობს, რომ ისინი მნიშვნელოვან ძალისხმევას ახმარდნენ საკუთარი სიმართლის დასამყარებლად. და ეს არის მთავარი, ამაშია არსი. ისინი ვერ ხედავდნენ საკუთარ თავში რაიმე ნაკლს. ისინი ფიქრობდნენ, რომ შეძლებდნენ წარმდგარიყვნენ მართლებად ყველანაირი გარეგანი ქრისტეს მიერ მოძებული კუთვნილი სიმართლის გარეშე. მათ არ ესმოდათ, ამბობს ის, რომ ქრისტეა რჯულის დასასრული ყოველი მორწმუნის გასამართლებლად. რომაელთა მიმართ გზავნილის მეათე თავის მუხლი მეოთხე. და რომ ეს სიმართლე რწმენით არის, მათ არასწორად წარმოიდგინეს ღვთის სიმართლე, მათ არასწორად ჰქონდათ წარმოდგენილი საკუთარი ცოდვა, რადგან ცდილობდნენ საკუთარი სიმართლის დამტკიცებას. ამგვარად, ისინი ვერ დაემორჩილნენ ღვთის სიმართლეს. მე ამაზე ყოველთვის ასე ვლაპარაკობ. ისინი ფიქრობდნენ, რომ ღვთის სიმართლე ნაკლები იყო, ვიდრე სინამდვილეში წარმოადგენდა. ხოლო მათი სიმართლე უფრო მეტი, ვიდრე სინამდვილეში იყო. ამიტომ მათ სჯეროდათ, რომ შეეძლოთ ღმერთთან დაახლოება საკუთარი პირობების გათვალისწინებით. მათ უარყვეს იესო ქრისტე, რადგან, როგორც უკვე ვთქვი, ისინი ეძებდნენ მეფეს, მმართველს, რომელიც იხსნიდა მათ მტრებისგან, გარემოებებისა და ტანჯვებისაგან, მაგრამ არა ცოდვისგან. ისინი თავდაჯერებულები იყვნენ თავიანთ სიმართლეში. ამგვარად, როდესაც იესო მოვიდა, მისი მსახურების დროს გადარჩენილი ნატამალი ძირითადად საზოგადოების ნარჩენებს წარმოადგენდა და სწორედ ამაში ადანაშაულებდნენ იესოს. ის ჭამს და სვამს მეძავეებთან, ცოდვილებთან, ლოთებთან და იმათთან, ვინც სინაგოგიდან იყო განკვეთილი. იესო კი ყოველთვის პასუხობდა მათ: მართალთა კი არა, ცოდვილთა მოსახმობად მოვედიო. სწორედ ეს არის მთელი პრობლემა. თუ არასწორად გაიგებთ ცოდვის დოქტრინას, ვერასდროს შეძლებთ გაიგოთ, რატომ მოკვდა მხსნელი. ამიტომ სულიერი მიზეზი, თეოლოგიური მიზეზი, რის გამოც მათ უარყვეს ქრისტე, მდგომარეობს იმაში, რომ მათ ჰქონდათ საკუთარი თვითგამართლება. მათ არასაკმარისი გაგება ჰქონდათ ცოდვის შესახებ და შესაბამისად არასაკმარისი გაგება სიმართლისა და გამოსყიდვის შესახებ. მაგრამ არსებობს კიდევ ერთი მიზეზი, რის გამოც მათ არ სწამდათ. ეს მიზეზი არის ღვთის უზენაესობა. შეხედეთ, თუ მათ ასეთი თვითგამართლება გააჩნიათ, მას რამდენიც უნდა შეუძლია ხელები გაუწოდოს ურჩ და ჯიუტ ხალხს, მაგრამ დადგება დრო, როდესაც ის ამას შეწყვეტს. გადახედეთ იოანეს მეთორმეტე თავს. ეს წმიდა წერილის შესანიშნავი ნაწილია. სახარება იოანედან მეთორმეტე თავი გრძელი ტექსტია. მე არ ვაპირებ მთლიანად ამის წაკითხვას, მაგრამ მინდა წავიკითხო ის ნაწილი, რომელიც ესაიას წიგნის 53 თავს უკავშირდება. სახარება იოანედან მეთორმეტე თავი. დავიწყოთ 32 მუხლიდან. იესო ამბობს: და როცა ავმაღლდები დედამიწიდან, ყველას ჩემთან მივიზიდავ. მათ იციან რაზე საუბრობს იგი. მას ჯვარს აცვამენ და მან უკვე ისაუბრა ამაზე, მან ისაუბრა თავის სიკვდილზე. ამიტომ იესო ამბობს: როცა ავმაღლდები დედამიწიდან, ყველას ჩემთან მივზიდავ. ამას იმის მისანიშნებლად ამბობდა, თუ როგორი სიკვდილით უნდა მომკვდარიყო. ანუ იგი ეუბნება მათ: მე ჯვარზე გამაკრავენ, მე კი ჯვარზე ავმაღლდები. შემდეგ კი 34 მუხლი. უთხრა ხალხმა: რჯულიდან გაგვიგონია, რომ ქრისტე სამუდამოდ რჩება. რაზე საუბრობ? მესიად აპირებ გახდომას და მოკვდები? არა, არა, არა. მესია სამუდამოდ რჩება. შესაძლოა ენოქის ან ელიას მსგავსი იყოს, რომელიც არასდროს არ მოკვდება. მაშ რატომ ამბობთ, რომ ძე კაცისა უნდა ამაღლდეს? ვინ არის ეს ძე კაცისა? მაშინ იესომ უთხრა მათ: კიდევ მცირე ხანს იქნება თქვენ შორის სინათლე. იარეთ, სანამ სინათლე გაქვთ, რათა ბნელმა არ მოგიცვათ. ბნელში მოარულმა არ იცის, სად მიდის. სანამ გაქვთ სინათლე, ერწმუნეთ სინათლეს, რათა გახდეთ სინათლის ძენი. სახარება იოანედან მეთორმეტე თავის მუხლები 35 და 36. ირწმუნეთ, ამბობს ის, თქვენ საკეთილდღეოდ ირწმუნეთ, მე მოგეცით ჭეშმარიტება და თქვენც ირწმუნეთ ის. ეს სიტყვები რომ თქვა, წავიდა იესო და მიეფარა მათ თვალთაგან. საოცარია. მუხლი 37. ამდენისა სწავლი მოახდინა მათ წინაშე და მაინც არ იწამეს იგი. რათა აღსრულებულიყო ესაია წინასწარმეტყველის სიტყვა: უფალო, ვინ ირწმუნა ჩვენი ცნობა და ვის გამოეცხადა უფლის მკლავი და აი კიდევ ერთი. ამიტომ ვერ ირწმუნეს და არც ირწმუნეს, რადგან როგორც ესაიამ თქვა და ეს ესაიას წიგნის მეექვსე თავის მეათე მუხლშია მოცემული: დაასუქე ამ ხალხის გულები, ყურები დაუმძიმე და თვალები დაობნელე, რომ თვალით ვერ ხედავდეს, ყურით ვერ ისმენდეს და გულით ვერ გებულობდეს, რათა არ მოექცეს და არ განიკურნოს. ხოლო მუხლი 42 უბრალოდ წარმოუდგენელ კომენტარს ამატებს. ბევრმა მთავარმა ირწმუნა იგი და შემდეგ ბრალდების სიტყვები, რადგან ვერ აღიარებდნენ ფარისეველთა გამო, სინაგოგიდან რომ არ მოეკვეთათ, რადგან ადამიანთა დიდება უფრო უყვარდათ, ვიდრე ღმერთის დიდება. ადამიანური დიდებისადმი ამ სურვილმა დაღუპა ისინი. რატომ არ ირწმუნეს მათ? სულიერი თვალთახედვიდან, თეოლოგიური თვალთახედვიდან მათ სურდათ საკუთარი სიმართლის დამკვიდრება. მაგრამ სუვერენული თვალთახედვიდან ღმერთმა თავისი სუვერენიტეტით მათ ეს შესაძლებლობა გადაუკეტა. ამ ურწმუნოებაზე სხვა ხედვაც არსებობს და ეს არის ესაიას წიგნის 53 თავის თვალთახედვა. მეორე და მესამე მუხლებიდან დაწყებული მორწმუნე ნატამალი განმარტავს, თუ რატომ არ ირწმუნეს მათ იესო. ისინი თავად განმარტავენ თუ რატომ, მაგრამ ამას სხვა დროისთვის დავტოვებ ასახსნელად. ძალიან ძლიერი ახსნაა იმისა, თუ რატომ არ ირწმუნეს მათ. ისინი უყურებდნენ იესოს ცხოვრებას, საერთოდ არ იყვნენ აღფრთოვანებულნი მისი ცხოვრების დასაწყისით. იგივენაირად არ იყვნენ აღფრთოვანებულნი მისი ცხოვრების შუა პერიოდით და არ იყვნენ აღფრთოვანებულნი მისი ცხოვრების დასასრულით. და მთელი ეს არაშთამბეჭდავი რეალობა მათ აღქმაში ისტორიული თვალთახედვიდან მათი ურწმუნოების მიზეზი იყო. ამაზე საუბარს მომავალ კვირას გავაგრძელებთ. უფალო, ჩვენ ვასრულებთ დროს ამ საოცარი თაყვანისცემისა და მთელი გულით გმადლობთ, რომ შესაძლებლობა მოგვეცა ჩავძირულიყავით ჩვენი მხსნელის დიდებაში, წმიდა წერილის რეალობაში და კიდევ უფრო ფართოდ ისტორიის იმ დიდებულ პანორამაში, რომელიც ზუსტად ისე დასრულდება, როგორც შენ დაადგინე. მამაო, ვლოცულობ, რომ ქრისტეს დიდება ამ საათში გაბრწყინდეს შენი სიტყვის მეშვეობით, რათა ყველა აქ მყოფმა, ვისაც ჯერ კიდევ არ მიუღია იესო ქრისტე, როგორც მათი უფალი და მხსნელი, შესძლოს ამის გაკეთება ახლავე. ვლოცულობ, რომ გამოაგზავნო სულიწმიდა მადლის სული, როგორც ამას იმ დღეს გააკეთებ და ისევე როგორც ისრაელის ხალხს მისცემ გადარჩენის მადლს, განმანათლებლობას და აღორძინებას, ასევე მოიმოქმედე ეს დღეს ცალკეული ცოდვილებისთვის, როგორც ებრაელებისთვის, ასევე წარმართებისთვის. გავხსენი მათ გულები ჭეშმარიტების მისაღებად. განაახლე ჩვენში წმიდა წერილის ჭეშმარიტება, წმიდა წერილის ძალა, წმიდა წერილის სიზუსტე და უცდომელობა ქრისტეს დიდების და სახარების სიცოცხლის უნარიანობის შესახებ. ვიყოთ ერთგული მოწმეები, რომლებიც ამ ჭეშმარიტებებს, როგორც იუდაველებს, ასევე წარმართებსაც ვუქადაგებთ იმ რწმენით, რომ ყველა, ვინც უფლის სახელს მოუხმობს, გადარჩება, რადგან ახლა არც იუდაველია და არც წარმართია და ყველას შეუძლია ქრისტესთან მისვლა. ვიყოთ ამ უწყების წყარო და მოგვეცი საშუალება, რომ ჩვენი ფეხები იყოს მახარებლის ფეხები, რომლებიც ღვთის სიტყვის უწყებას ჩამოატარებენ, რომლის მეშვეობითაც შენი სულიწმიდა აღადგენს გადამრჩენელ რწმენას. ამ რამდენიმე წამიან დუმილში დაგვეხმარე, რომ დავფიქრდეთ იმაზე, თუ როგორ შეუძლია ამ ჭეშმარიტებას ახლებურად შეეხოს ჩვენს გულებს და შთაგვაგონოს, რომ კიდევ უფრო ღრმად გვიყვარდეს ქრისტე, გააძლიეროს ჩვენი რწმენა და თავდაჯერებულობა ამ ქაოტურ, უგუნურ სამყაროში, რათა შევინარჩუნოთ სულიერი სიმშვიდე, რადგან შენ გვითხარი, რომ ყველაფერი შენს კონტროლს ექვემდებარება და განგვიცხადე ის დეტალებიც კი, რომელთა შესრულებასაც უნდა ველოდოთ. განაახლე ასევე ჩვენი ზიარება, რათა მომდევნო დღეებსა და კვირეებში მივაწოდოთ ქრისტეს ეს დიდებული სახარება მათ, ვისაც ეს სჭირდებათ. გთხოვ, რომ ეს ყველაფერი ჩვენს გულებში ჩაბეჭდო. ამინ. ქადაგების დასასრული.